Мы гуртеба, как и кохозана цехия этерши. Ромосат кидхот тауру бисмерт. Амудгенли антикризисули гегмише сахеб. Сула дарис туара из проблеми бисмом цели. Сарисанте. Саинтересо батони лекрогур пикропт. Ра проблеми бит стакена. Ковид схрамет. Ма моица у туара ола проблема се антикризисули гегма. Та рамдина друли. Ко ам гегмише амудгена. Амоке саламет, ми саламет. Консоне мистам ауроблемс. Чо онда вицот Арис и Сахенцева бюджет, практикулачен, холдрура, тхеда, утро, танакли себе арис бюджет, гансакутребит, сагада сахода на цилши, тацли с поломдами в ребтро, нишнолованы, чем усавлеви с клебой к неврогу, сагада сахода, а сем тлян, чем усавлеви с нацилши. Карда, есть апрельский шанс, а сем майши протулин, говорю, богу к неба, да, дахлевит, танакли себе 4 миллиарда, 0 миллиард, нахвар лавам, да, к неба. А гарда амиса, чуем сахарный бюджет, уриете социализм, да, как мулюконда от телхутмиатет проценты янзардазе, а то фикрови то их не вода хут процентзе, маграм, могах се не бат кен ром, медицинскую адре да савал то фонд мац да дастура ром, кога на шева рецесияши, да раз дем го кнеба, чем цирева економики с минус от процентзе. Е схола пери нишна в симас ром, тел уриете социализм, гавно лобаше, чуем могу цев скацри са бюджету економики с экономии спиробевшие цхорба. А когда гаом динария, ром программа ромилица адреси код армот гели литуалисти небс, чуени мокалаке бисатвис, чуени танаме мамуле бисатвис, ахлат армок нули проблеме бишем субуке бас. Дроулия туара. Эмида гитрат ром программа армот гели лико им дрос, маши родесат, чуен твис гарко улико укве им моцуло бис танхе бис нигеба рараудену да дизайним клиент рараудену бац рараудену базет гарколи ше танхе бе укве арсево сэрташурсо сафинанси институте птан та дрес да адреси ко канс хаде булиро миллиард нахевар доларс ми вигебт чуен на сеткуат саджаро нац улши с бюджет се хеба да централури банки с резервуепс да меоре миллиард нахевари сари корпоративули сектори сатвис хо миллиард нахевар доллары гвоздлев сими сашоле бастром чуен дава балансот бюджет шарсебули данакли себе да ше укнат чаму гоқали бебине из программа ромлис презентация дрес мохта а сарис первел рикши минтолсайси тром а როგორც გითხარით, დახმარებები, რომელიც მივიღეთ და პირველ რიგში დაადასტურა ამ დახმარების კეთილი ნება და თანხების მოცულობა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, ამის ირგვლივ აიკრიბა ყველა სხვა დონორის და ინსტიტუტის დახმარება, მათ შორის იგივე აზიის განვითარების ბანკი, მსოფლიო ბანკის და სხვა, ეს ფინანსთა მინისტრმა ჩამოთვალა. Да, а из танхебис диди нацили мидис рогор спирда при дахмаре баса бюджета холо меоре нацили а све мимартули ар центральный банк из резервы бискен а сейчас сав себа тромел чон гуазлев си мисля шо але басро вихоту про тави супали резервы бис гамок ене бастан центральный банк скулис хоп интервент септал мимарте башро ларис курси стабил роба икне шенар чуне були а я кена гаом динаре дроу лобастан дагавшире вткпас хоту гамот схад да машин родеса чуен дастуры конда ам танхевис моцулобастан დაკავშირებით ჩვენ ეს ვიცით. Ხოლო მეორე ნაწილს რაც შეეხება, ეს არის კორპორატიული ნაწილი, გამოყენებული იქნება საფინანსო სექტორის მდგრადობის შესანარჩუნებლად და რას გულისხმობ მე. დღევანდელ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ამ პროგრამაში იყო ერთი პუნქტი, თუ თქვენ მიაქციეთ ყურადღება 600 მილიონი ლარი ლიკვიდურობისათვის. დღეს არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რაღაც კომერციული ბანკების რეზერვების მოცულ რეზერვები და რეზერვა გულისხმობ მე და არა ცენტრალური ბანკის რეზერვებს და რეზერვა გაიზარდა იქიდან გამომდინარე რომ თქვენ იცით რომ ყველა კომერციული ბანკმა გადაავადა სესხები 3 თვით ეს და გამომდინარე აქედან მათ გაეზარდა სავალდებულო რეზერვების მოცულობა და გარკვეული ბანკები დღეს ზარალზედაც გავიდნენ ეს მოსალოდნელიც იყო მაგრამ
იმის გამო, რომ სწორი საზედამხედველო პოლიტიკა ჰქონდა, იმის გამო, რომ სწორი მაკროეკონომიკული პოლიტიკას ვაკეთებდით, იმის გამო, რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ინსტიტუციონალურად ჩვენ პარლამენტმა, მთავრობა, ყველამ ერთად ვიმუშავეთ სწორად და მოამზადეთ ეს ორი სტრუქტურა, განსაკუთრებით ცენტრალური ბანკი და ფინანსთა და სამინისტრო, ამ კრიზისის მზადყოფილიყოთ, ეს ორი სტრუქტურა არის ფრონტ ოფისი, რომ კრიზისის მომზადებული დახტენ, აქედან გამომდინარე ყველა ყველა კომპონენტი, განსაკუთრებით კაპიტალის ბუფერები, კომერციული ბანკისათვის, ლიკვიდურობის კოეფიციენტები და გადახდის უნარიანობა დღეს არის ისეთი, როგორც ჭირდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ლიკვიდურობა არის მთავარი ფაქტორი, რომელიც ყოველდღიურ კონტროლს უნდა საჭიროებს და ამ პროგრამაში არის დამატებით 600 მილიონლარიანი კომპონენტის კომერციული ბანკების ლიკვიდურობისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი. მესმის. აი ეს გეგმა, რაც ახლა ჩვენ მოვისმინეთ, არის უფრო აი ახლა ამ სიტუაციაში ზიანს და ზარალს რომ მოვერიოთ იმისთვის, როგორც ჩვენ გვითხრეს მთავრობის წარმომადგენლებმა და თქვენ როგორც საუბრობთ. აი როცა უკვე გვეცოდინება დაახლოებით საბოლოოდ, როცა ეს პრობლემები გადაივლის, რა კრიზისთან გვაქვს საქმე, როცა საბოლოსურად დავინახოთ მეტნაკლებად, აი როგორ უნდა შეიცვალოს ამ შემთხვევაში ხელისუფლების მიდგომები და მთავრობის ნაბიჯები? ისევე ხო ვერ გაგრძელდება როგორც ახლა მიდგომები? ბოლო ნაწილი კითხვის გავიგე, პირველი ნაწილი კარგად არის მომდა, მაგრამ ზარალი გავიგე და აქედან გამომდინარე დაახლოებით ხვდები. როგორ უნდა შეიცვალოს დიახ თავრობის მიდგომები, როცა უკვე ვნახავთ საბოლოო, მეტნაკლებად საბოლოო სურათ ზარალის? გასაგებია. ეს პროგრამა, რომელიც დღეს იქნა წარმოდგენილი, ითვალისწინებს, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, მდგომარეობის შემსუბუქებას იმ ადამიანებისათვის, რომლებიც ამ პრობლემაში მოყვნენ დღეს. იმ ადამიანებს, რომლებიც სამსახურს კარგავენ ამ წუთში, ან დაკარგა დღეს, ან დაკარგავენ ამ ვირუსის არსებობის პირობებში, ხო? მათთვის არის შეთავაზებული ეს პირობები და საკმაოდ ფართე ფენებს მოიცავს საქართველოს მოქალაქეებს, ჩვენი თანამემამულეების. და პლუს ფიზიკური პირებია და ასევე ის კომპანიები, რომლებიც შეინარჩუნებენ სამუშაო ადგილებს. და არის რამოდენიმე პუნქტი სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით და ასევე გარკვეული საგარანტიო მექანიზმები. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს კრიზისის პირობებში მუშაობას. მაგრამ ამის გარდა ჩვენ დაგვჭირდება საკმაოდ მნიშვნელოვანი პაკეტის მომზადება იმისათვის, რომ დღეს ეკონომიკა არის კონსერვაციის პირობებში, რომ როგორ უნდა გადავიდეს, როგორ უნდა მოხდეს ეკონომიკის რეაბილიტაცია და აქედან გამომდინარე წახალისების მექანიზმები. მე ერთ რამეს გეტყვით ახლა. ამ თანხების მოზიდვასთან დაკავშირებით ძალიან კარგად იმუშავა ფინანსთა სამინისტრომ და ცენტრალურმა ბანკმა. ნამდვილად, ეს ორი ინსტიტუტი არის, რომელიც მუშაობს. ერთ სავალუტო ფონდში დირექტორი არის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი, სხვა საფინანსო ინსტიტუტებში კი არის, მსოფლიო ბანკში და ასე შემდეგ, ფინანსთა მინისტრი და ასევე ჩართული ვართ მე როგორც კომიტეტის თავმჯდომარე, იმიტომ რომ საპარლამენტო ზედამხედველობას ვახორციელებთ ჩვენ. მაგრამ და მინდა გითხრათ ერთი რამ, ნებისმიერ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტს ყოველთვის მოგვიწოდებს, რომ ჩვენ დავეხმაროთ ბიზნესებს, დავეხმაროთ იმისთვის, რომ სამუშაო ადგილები შენარჩუნებული იყოს. ერთ მომენტს ხას გაუსვამ, რომ აი ამ პროგრამაში, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ მომავალში შევქნათ ბიზნესის მხარდაჭერის კუთხით, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარება დაგვჭირდება და იგივე ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი, რომელიც ჩვენთვის უცხო არ არის თვითონაც. აი მაგალითად ისეთად არ იმუშავებს, რომ იმ ორგანიზაციებში, რომელშიდაც თქვათ ის ადრე მუშაობდა, ან სიტყვას გამოვიყენებ, ის ორგანიზაციები, რომლებიც მისი კლიენტები არიან, იქ ან ეკვიტის კაპიტალის ნაწილში შევა, ან სესხის ნაწილით გააძლიერებს. მაგრამ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ახლა დაზარალდნენ ამ ვირუსის პირობებში და საჭირო იქნება მათი აღდგენა. აი ესეთი კომპონენტები იქნება ბიზნესებისათვის და საქართველოს იმ კომპანიებისათვის, კორპორაციებისათვის, ხვილი თუ საშუალო ბიზნესისათვის, რომელსაც დაჭირდება დახმარება. ეს მაგალითად ასევე მოსახლეობა, რომელიც მიიღებს დახმარებას, რომელსაც ათეულობით მილიონი და ასეულობით მილიონი ევრო აქვს ჩადებული საქართველოს
საქართველოს ეკონომიკაში. ამისთვის ცალკე პაკეტი და ცალკე პროგრამა იქნება მოსამზადებელი. ეს არის ცალკე თემა. სოციალური დახმარებების პაკეტს რო დაუბრუნდეთ, ოპოზიციის მხრიდან კრიტიკისა და კრიტიკის საგანი გახდა ეს 200 ლარიანი დახმარება და ასევე ოპოზიციის ნაწილმა განცხადება გააკეთა საპენსიო დანაზოგთან დაკავშირებით, რომ ეს თანხა იყოს გამოყოფილი ამ ფონდის თანხა იყოს გამოყოფილი ამ კრიზისულ პერიოდში. Რა პასუხს გასცემთ ამ პოზიციას? Мы хотим, чтобы мы хотели бы, чтобы парламент Зармунд Генилия, схода с оппозицией, Равал Перования, члены оппозиции, да, оппозиция Арсару Черсту не брила, Маграм, оппозиция с Гарко Улинаци, а не бы, да, Сакет, что и гиве, сапенсию фондист, да, на Шехебода, то и гиве программа, Меоринаци, Ара, Ганхиба Шаркопила, Мина Гитратро, и гиве сапенсию фонд Шехебода, Тезарис. Фундаментальные финансовые реформы, რომელიც ჩვენ პერიოდში განხორციელდა და მე ერთ-ერთი დიდი მომხრე და ხარდაჭერი ვიყავი იმისა, რომ ეს მომხდარიყო და აუცილებელი იყო. Პირიქით, ჩვენ ეს უფრო ადრე უნდა დაგვეწყო საქართველოს ხელისუფლებას, ვიდრე ეხლა მოხდა, იგივე როგორც სხვა რეფორმები, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, იგივე დეპოზიტების დაზღვევა, იგივე მოგების გადავადებული გადასახადი, ესტონური მოდელი და ასე შემდეგ. Ратом არ შეიძლება ამ ფულზე ხელისუფლება ეს რომ აღვიხსნათ? Ანუ რატომ არ შეიძლება რომ ამ ფულს შევეხოთ? Ратом იმის ეს არის იქნება ეს ის ასე ვთქვათ ინსტრუმენტია, რომელიც საქართველოს ეკონომიკის განვითარებას და მის ზრდას მომავალში კიდევ უფრო მეტად ფულს შეუწყობს. Амито ამის ფუნდამენტებზე შეხება არანაირად არ იქნებოდა გამართლებული. Ანუ ირაკლი, მაგრამ ახლა ეკონომიკის გადარჩენაზეა საუბარი და ადამიანების გადარჩენაზე და სწორედ აქედან გამომდინარე ვკითხულობთ ამას, რომ ანუ შენ შეგვიძლია ვუთხრათ ადამიანებს, რომ როგორც არ უნდა გაგვიჭირდეს, ან ბიუჯეტს გაუჭირდეს, ან თვითონ მოქალაქეებს ინდივიდუალურად, ამ საპენსიო ფონდიდან თანხებს ისინი არ მიიღებენ, ხომ? Мне минда ერთი რამე გითხრათ, აი მაგ მიუხედავად იმისა, რომ აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ მოგვიწევს კაცრი საბიუჯეტო ეკონომიის პირობებში ცხოვრება. Ეხლა მიმდინარე ფინანსთა სამინისტრო მუშაობს იმაზე, რომ პარლამენტში წარმოადგინოს ბიუჯეტის გადამუშავებული ვერსია და იქ მთელი რიგი მუხლების შეკვეცა უნდა მოხდეს. Ხვადასხვა სამინისტროების ხარჯების რევიზია უნდა მოხდეს. Შეიკვეცება ყველა ის ხარჯი, რომელიც არ არის დაკავშირებული ჯანდაცვასთან და ადამიანების სოციალურ უზრუნყოფასთან. Ყველა. Კი, ვიმეორებ, რომ მნიშვნელოვანი დანაკლისები იქნება ბიუჯეტში, განსაკუთრებით საგადასახადო შემოსავლებში. Მე ამას უყურებ დღეს. Აპრილის თვეში და სხვა თვეებშიც გამოჩნდება და ეკონომიკა რეცესიაში შევა. Მაგრამ აი დღევანდელ პროგრამაშიც იყო და ადრეც ვთქვით, ეხლაც ვიმეორებ, რომ არ შევეხეთ ჩვენ იმ მუხლებს, რომელიც ეხებოდა და არ შევეხებით იმ დანაპირებებს პენსიების ზრდასთან დაკავშირებით, რომელიც ჩადებული იყო 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში. Და ეს დანაპირებები არის ძალაში და მოხდება პენსიების ზრდა ამა წლის სექტემბრიდან ისევე როგორც იყო შეპირება ამ მიმართულებით. Მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, დავამშვიდობ ჩვენ შემდეგ სტუმარს და ერთხელ შეჯამებაც გავაკეთოთ დღევანდელი დღე.